დღეისათვის ქართულ-პოლიტიკურ საზოგადოებრივ სპექტრში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პერსონაჟი ზანდებით თქვენ შესახებ სხვადასხვა კონტექსტში საუბრობენ სოციალურ ქსელებში, ინტერნეტ ფორუმებზე, პარლამენტში, ხშირად ჩანხართ მედიაში ახალი ხელისუფლების რუხ კარდინალადაც მოგიხსენებენ. მაინც ასე თქვენ როგორ აღიქვამთ ამ ყველაფერს და აქვს თუ არა საფუძველი ამ ხომს? საფუძველი რა თქმა უნდა არა აქვს, ხო ეს არის ლეგენდა, რომელსაც აქვს თავისი ობიექტური მიზეზებიც, მათ შორის იმიტომ რომ ადამიანებისთვის საერთოდ ძალიან ძნელი გასაგებია რომ შეგიძლია მიიღო რაღაცა და ამაზე უარსაცხებ, ხო? მეკუთვნით ამისა მე უარი ვქვი თავის დროზე და სხვა შორის ეს თავიდანვე ესე იყო, მე როცა შევდივარი პოლიტიკურ პროცესში თავიდანვე ვთქვი რომ ციკლი რომ დამთავრდა მე გავალმოდი პოლიტიკიდან. Судат გამომივიდა პირდაპირ კეთრით, ხო? იმიტომ რომ მე შევინარჩუნე ჩემი ურთიერთობები პრემიერ-მინისტრთან, დღეისდღეობით მე არანაირ გადაწყვეტილებაში, უბრალოდ გუშინდლამდე გადაწყვეტილების მიღებაში არ მონაწილეობდი და მე არც ჩემთვის მნიშვნელოვანი ამის უფლებას და არც ინტერესი არ აქვს, მე არ აქვს არც კარიერული ამბიციები, არც მატერიალური ამბიციები და ეს იყო ჩემი ცხოვრება ყოველთვის, ხო? ჩემთვის ხელისუფლებაში ხობდა გაუგებარი ფენომენია საერთოდ. მე საერთოდ არ მესმის რომ იბრძოლო თავისუფლებისთვის, იმიტომ რომ გახდე რაღაც სისტემის ჭანჭიკი, ხო? ჩემთვის გაუგებარი იყო და მე ის დავადასტურე რომ დამთავრდა ციკლი, მე წამოვედი. შევინარჩუნე ახლო ურთიერთობა პრემიერ-მინისტრთან და ალბათ აი ამის ბაზაზე იკრება ეს ლეგენდა რომ მე ერთის მხრივ ახლოს ვარ პრემიერთან და მეორის მხრივ არა მაქვს ფორმალური ადგილი ამ სახელმწიფო კონფიგურაციაში ვერ მიპოვეს. Ну, რა თქმა უნდა, ამაზე აიკიძა ყველაფერი, მაგრამ რაღაც ისეთ განსაკუთრებულ მასშტაბებში მიიღო. ეთის ხრი ამის სასიამოვნო არაფერი არის, მაგრამ ნუ გარკვეული ირონიით ამ ყველაფერს უყურებ, ხო? საზოგადოება ესეთი, რომელიც რომელსაც უნდა მუდმივად ლეგენდაში ცხოვრება და ამოირჩევს ვიღაცას და იგზებიდის ყველაფერს. იმასაც გეტყვით, რომ მე დღესაც მაქვს რაღაც ფუნქცია ურთიერთობებში. ეს ფუნქცია მრავალჯერ განმარტება გავაკეთებია ამაზეც ბატონ ბიზნესთან, ეს ბევრჯერ მეკითხავს, არის მე მაქვს გარკვეული გამოცდილება გეოპოლიტიკური ფუნქციის განვითარების თვალსაზრისით და ამაში ვეხმარები ხელისუფლება შეიძლება ითქვას. თუმცა არა გადაწყვეტილების მიღების დონეზე, არამედ წმინდა კონსულტაციების დონეზე. და იყო ძალიან ბევრი რა, ხო? და დღესაც ხდება ახლა ხშირად დავდივარ პრემიერ-მინისტრთან, ხო? ეს ვიცის ყველა, მე ხე ჟურნალისტები ხედავე. ვიღავი აზერბაიჯანში სამთავრობო დელეგაციასთან ერთად. და ზუსტად იქიდან გამომდინარე ვიყავი, რომ მე თავის დროზე ვიყავი კინიგზის დირექტორი ამ გეოპოლიტიკური ფუნქციის რეალიზაციაზე მაქვს ჩემი ხედვები, წარმოდგენები, ბევრი მოხამაზე ნამუშევარი. და აქედან გამომდინარე სერვისებად გამომდინარე კიდევ აზერბაიჯანის საქართველოს არის ერთიანი გეოპოლიტიკური კვანძი და ჩვენი კეთილდღეობა ამ კუთხით, ფუნქციის რეალიზაციის კუთხით არის ერთიანი. მეც მაინტერესებდა და ნუ ხელისუფლება ჩათვალა რომ კარგი იქნებოდა რომ მე მომესმინა იქ რაზე იყო ლაპარაკი და მე გადაწყვეტილების მიღების პროცესში რაღაც კონსულტაციებში მიიღო მონაწილეობა. აი ეს იყო. კი, კითხვები დაისვა, კითხვები ლეგიტიმური იყო და ეს კითხვები არავის არ უჭირს. და ეს იყო ერთ-ერთი კომპონენტი ამ დიდი ლეგენდის, ხო? მე ნამდვილად ვქონდა, მე ეს სიტყვა აღსარებების ოთახია, ეს მე ვახსენე თვითონ, ეს არავის სხვა საგმოვიგონია, ხო? ერთგვარი ირონიით, მაგრამ ნუ ეს ირონია აბსოლუტურად სერიოზულად იქნა აღქმული და გაბუქული, რომ ეხა ესე წარმოგინდა შექმნეს, რომ ეხა ჩემთან ბიზნესმენების რიგი იდგა და მე რაღაცას ვაკეთებ. რეალურად რა თქმა უნდა ესე არ იყო. თუმცა მე დამიგროდა ძალიან ბევრი ფაქტობრივი ინფორმაცია ყოფილი ხელისუფლებისადმი ხარკის, უბრალოდ ხბიერ ხარკის აკრეფის შესახებ. ეს ინფორმაცია მე დღესაც მაქვს. ერთადერთი მიზეზით არ ვაქვეყნებ, რომ ფორმალური სამართლის გაგებით თავის ანგები ისჯება, მაგრამ თავის მიმსემის ისჯება. და გამომდინარე იქიდან, რომ მე მიმაჩნია, რომ იმ პერიოდში ქთამის მიმსემი იყო უფრო მსხვერპლი, ვიდრე დამნაშავე. მე ველოდები გარკვეულ ამნისტიას ამ ბიზნესების მიმართ, რის შემდეგაც ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო რაღაც გავასაჯებ. აი ეს იყო, ეს ერთჯერადი აქტი იყო, რომელიც გრძელდებოდა თვე-თვენახევრის განმავლობაში. ამის შემდეგ
შემიძლია გავახარო ყველა რომ ბიზნესმენებს ნამდვილად არ ხვდები. Მაქვს ჩემი კონკრეტული საქმე, საქმე, რასაც ვაკეთებ. მეტეროფელი. ანუ ეს პიქსელ შენობაში ხოლიო. აგერ ის პიქსელ შენობაში მაქვს ოფისი ჩემი. ფეზერაშვილი თვალით არ მინახავს. ამბობს დროს გავიგე ის მეცხრე სართულზე ჯდარა თუ მე შენობაში. ჩემ სართულზე არის Microsoft-ის ოფისი. ეხა შემოვიდა ეს რაღაც Nescafe კი არა. Ar tkveni ofisi anu Clevit Institute School is mot tu kom. Clevit Institute ofisi. Da imave shenobashi koneya tavis droze ofisi Kezerashvilsats, kho. Kezerashvils mi aruchi, ro tavis koneya mastan shekheba, me ari aruchmodi. Ko da kho televizori kvota da. თქვენ ამბობთ რომ ანუ გაქვთ ინფორმაცია იმ ბიზნესმენების შესახებ, რომელსაც ხარ რომელიც ხარ. Ყველა ყველა შესახებ არის რამდენიმე ეპიზოდი ვიცი. ფაქტობრივად, ანუ პირველი პერიოდიდან თუ როგორი კრიპებოდა ამა თუ იმ სეგმენტიდან ფული და როგორ მიდიოდა ბოშოთ ერთ შემთხვევაში ერთ-ერთ ძალოვან მინისტრთან, რომელიც ახლა დიდ პოლიტიკოს ორგანოს თამაში უბრალოდ წესიერებას და დევსთავზე სხვის კორუფციაზე ლაპარაკობს. და შემდეგ დაშემო. ალბათ იმსახურებს ის ადამიანები მე ყველაფერი გამოვეწერო, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მე არ მინდა დაზარალდეს მეორე მხარე, ანუ მხარე, რომელსაც მასთან მიქონდა ეს ხარი ხო? ვითვალისწინებთ მათ ინტერესებს და ჯერჯერობით ეს თუ ვითარება. ანუ ეს მიმართულებები მაინც რომ დავასახელოთ, სადაც ეს ფული მიდის. ხო, მაშინ ყველაფერი გასაგები იქნება. ანუ პროექტი იმ ბიზნესმენების შესახებ, ვინც ხარ ისე რომ თემა. პირველი პერიოდიც. ანუ ხომ არ ყოფილა ფაქტები, თქვათ, ესეც შეიძლება მისი ეჯობის გაჩნდეს თქვენი მხრიდან მათილოფირების ახალთავრობაში. გამორიცხული ეს თი რაღაცა დღევანდელ სიტუაციაში ეს უბრალოდ გამორიცხული. თქვენ გესმით, ვისთან ვშევთ მე ხო? ეს ადამიანია ბიზნა ივანიშვილი, რომელიც მე მგონი არის ეჭვიანი პარაგორო სპეციფიკული მასაჭირდება. არც იმაში უნდა შეგეპარო თქვი, რომ ის გვერდზე შეიძლება არ მოხდეს ადამიანი, რომ მას შეიძლება რაღაც ესე ვთქვათ, მისაც გაუჩნდეს რაღაც ინტერესი, ხო? ჩვენი ურთიერთობა ზუსტად იმაზე დგას, რომ ეს დარწმუნებულია ჩვენ წესიერებაში. და მას ის მადლობამდე გადავხადო რა ის ჩე მე ესე მივესე ვიცხოვრე 53 წელი და ამასახში ადამიანები არ ეცვლებიან. მე უამ ძაათა შემეძო რაღაცა მეშოვნა, მაგრამ არასოდეს ეს ადამიანებია და ამის გამო ძალიან ბევრი პრობლემა მქონდა. ვიძლიერ გადახედოთ ჩემ ბიოგრაფიას, ხო? და გამორიცხული ეს თემა, დღეს ერთადერთი ფუნქცია რაც შეიძლება ამ კონფიგურაციაში მექონდეს, არის ზუსტად ის, რომ მივეხმარო ბიზნა ივანიშვილს, რომ არ გაჩნდეს ახალი მეტასტაზები, ანუ გაიმიჯნოს ხელისუფლება და ბიზნესი, დამთავრდეს ბიზნესსა და ხელისუფლების შორის მეგობრობა, არაფორმალური გაგებით, ხო? ბიზნესმა უნდა აკეთოს თავის საქმე და ხელისუფლება უნდა შექმნას გარანტიები, რომ იყოს კონკურენტული გარემო და ბიზნეს მიეცეს ბიზნეს კონდეს საქმე მხოლოდ კანონთან და არა კონკრეტულ ჩინოვნიკთან. და ჩემი მხრიდან ეგეთი რაღაც აბსოლუტურად გამორიცხულია, საერთოდ გამორიცხულია, იმიტომ რომ ჩვენ თუ გინდა სახელმწიფო ავა შევნოთ, ხო, ჩვენს რადიკალური ზომა უნდა მივიღოთ. მე ეს ჭუჭყი შეგნებულად წავედი იმაზე, ვიცოდი რომ ამ საფრთხეს როლი შეგნებულად ავიღე საკუთარ თავზე და მე ვფიქრობ, ეს საკმაოდ ეფექტურად გამომდის. და შეიძლება საკუთარი ავტორიტეტის ხარჯზე და ნერვების ხარჯზე, მაგრამ არსებობს უფრო დიდი ამოცანა, რის გამოც შეიძლება ადამიანმა გარკვეული პერიოდით საკუთარ იმიჯზე უარი თქვას უფრო დიდი ინტერესის გამო, ანუ სახელმწიფო ინტერესის გამო. თქვენ ბიზნესში ივანიშვილის მეგობრობაზე, ურთიერთობაზე მინდა გითხოთ. თქვენი ყავით პირველი ეს გთქვი, რომ რომელიც შეხვდით მას პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ. როგორ მოხდა ეს თქვენი შეხვედრა? ვინ იყო შუამავალი? ეს დეტალები რომ მოგვიყვეთ. შუამავალი არავინ არ იყო პრინციპში, მე დამირეკეს და მითხრეს. აი, აი მინდა რა. ირაკლი ტრიპოლსკი. ირაკლი ტრიპოლსკი იყო შუამავალი. ირაკლი ისნობდა დიდი ხანია ამ ბიზნესის მეგობრობდნენ. მე ბიზნესში სურათიც კი არ მქონა ნანახი. მაშინაც შეხვდი ხო? შეიძლება ჩვენი შეხვედრა რვა რიცხვი იყო, მაგრამ 8 ოქტომბერი მაგ მითხრა რომ ვიცებში კურიოზული ის არის, ხო, ანუ როგორ გააკეთა არჩევანი ჩემს, მითხრა რომ აი ბოლოს ამ თუ ტელევიზორს უყურებ და
analizezi de pura mulțumirea ei pentru acest politic o să se pe experte să tu să zică tu ești. Dar nu este tia ce vine gata, cum e chat ăla. Odă trebuie să parcurgi să risca o chestie, că tu gândi să faci tot chat ăla. Pirul meu unde dăm la pare că bude, dar pe tot ce am tot ăla. Mă zi, mă va fi reclamat, mi-a trebuit ganscă de peste text de ușă de pe ruași, la ganscă de peste. Pachetele se țabirebdea. Deci am tot zero, e tot tau. Nu mi-au care o are așa. O, spirul. Dar mi-a spus și mai și comentarii ca o chestie. Nu mi-a iubit și tau zero, tot cu o are. Mere, că sunt tot mi-a spus, nu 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 mi-a spus, dar mere, vei picre beuri, da, gata, putere și așa, după, politicul procesii, da, ara imitom rom să rup fapt mai mi-a dat politica și an. Tundat pizina Ivanu și lisat mi gamicita, nu gamicita pe tu ganț hoba mare, să are cu sac mare și nu știu, e scăzut cu tine la mine. Vă picro pro. Când am scos tigafte ce am trisis, rom, în momentul stuis, va că te vrei, zale în dramatul prognos. Ne vizodi să a cașulis regimis buneba, da, picrop din ro, vitare pe zalen dramatul la cei zile vede că vitare vor lucra. Ne vermi în cel ce întors cu plebasul, dar ce ne lipare procese vis miruna. Vere să ce întors cu Europa te iubi. Am asta, fizgaf ta, ca tauri, am zrăi veri zalen, am ați me mi bizga politicul silceș. Cum să i cred cu Iro, mi-e văzut că te-am tot văzut, dar pentru că te-am tot politică. Mere, e cu Israel-Țipo. Israel-Țipo, mere, cenșoris, dar mi-e bednerii în ce mi se gătă, pentru că am rapport vizina Ivani și uite, am chiar le-am urgea. Pentru că nu ca o urgea și uite, am înțeles. Îmi dă lise Paul, am ne țin urgea și uite, ne țin atât un acord. Da, nu ca o urgea de mine, e chide Dimitru. Cătil greu, pe sare până de megonărul, cătil greu, ba, Adamien să-și cuvnis. Cătil greu, ba, Acar gândim să Adamias paseul bătă sistemas. Adamianul e paseul sistemas, da, pulih de bani, ta ori m-am zdravit, da, la scobile asta. Deci ne-am dat mai nefăt, ale martevii ramero, și ați după cum de scătil două, da, ați paseul bătă sistema de acolo, nu? S-a zis al meu numele, este Adamianul bătă să tu plin, da, numai și este avin nefăt. Deci ar gândi să mă spun, da, ești complex. E arăsul de scătit vreobă să arve hrebudii, martorii mi-a zis gamurul, picropdiru, cătit vreobă, dama carbine vedea, dacă ați mutavar să răcem și e. Dama, dama, năharul, tu mi-a șesat zlăbele ero, cătit vreobă, îți cum des. Da, adamianice, cu cum. Am ce n-ai văzut ce-mi fiște, așa nu fără nu jucă să iară. Așa, la proces și mie, cât m-a zlăbă, tu mi-a zis și coalții, spune-mi, că spune-mi, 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 spune Bizina Ivanișu, da, Bizina Ivanișu, scola ferită a fost talagă bolii pe care. Mă mi-a plăcut în acest proces. Pe națar mă idu gine otru, mă agața, am și ceva și vreau pe altă și are în acele văz. Mă stau și am idu gine și e scola ferită. Când au găt talagă bolii, tu vinic nebuten. E spirul e șapă drăză mi-a trăvis să plida și să tăi scolit cu partneri, bătă unde pe pilul COVID-a. Nu, mere de azul stăbă bițavi, dar și o lăbă și mă gândi. Zirita de partneri, dar mă pilul e șapă drăză. Prosmitra, vizita ne-a pierdut de politicul partnerului ăsta. Mă, arăsodis, ai să-i tipis, că ați hotile, pași, mă șez vă ce-mi schitva daieșul, mă, că ați hotile, scrivem de un sis, mă mi-i hotile, mă, că ați hotile vas, ta ubralut, i poșentru evi, rău de să-ți scoptan etat, mă stăn scoptan etat, va analizev dit, se rupcat, că ați hotile vis, plusuri și minusuri, știu? Tore, ise, ragața, ese, stidi cu cașul este în mână, nu ești ares, serios, tere. Tore, se vede că prezident Mihail Sakașu ce a făcut, da, tavi groze, da, mine burgenă să ți-o reta, dacă nu te țeles, o să ai ceva, să spun, de pe șenea. Me, prezident Sakașu ce a făcut, o reta să vă ațelți, o reta să vă ațelți, Vă dați un zime perioci, o gasul trebuie să mă uitai perioci, să ger, să uzășuni, mai am vrut tragi cu limbole nebi, Patris Gardat și Alepe, am ieșit de examen, Gagal de Bulisa prezidentul, nu știu ce zice, Gagal de Bulisa prezidentul, ce mi-a zis, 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 ce mi-a zis
ჯუსტესოდის განსაკუთრებული მეტოდოლოგიის ქვეშ ვიყავი და ფაქტორა ჩინაპატიმრობაში ვიყავი. Ძალიან ძიმე ურთიერთობები იყო, თუმცა რაღაც ეტაპზე საერთაშორისო მოინდომა გარკვეულ ადამიანებთან შეხვედრა. Ne șoptei masco, șoptei da, și așa și bărbat gama critică, rui la tot de pe urmă, de sens se gheață. Da, mă urmă, tu ce-a tu alei, mă meti să tu ce-o, mă tu meti afte în expert, scu, mă am cum da, ucle baru, uari met cam și pe draze, se vei rugă, ce-i kim sarax, ucle baru, ar un curnolos, unde sunt ai, scu, ce-i profesorul mă urmă, vă ce-a tu alei, nu știu, nimeni ce-o devine, ai rețete. Unde stați unde vreau copii care vreau să mă sar de alu. Expertul lui ceva sau la fel unde ce am profesor Moale Vachalpa. Am zis că e tebe de șef. Șef are cu să se amene șef de pe de cu să vă dați cu șef de dreapta. Mă rat cum da al mi e tiram zi gardă. În ce ce mai mai vreau să îți ceva mai să mai șeia sugă, să cu pentru discată o șugă, să am să curidan. Dacă te pui de și pentru ce gata o șugă. Ისიც აღარ ამიტომ ბენდუკიძე ცუდი იყო ან კარგი მე ვარ მას ურჩიე რომ ბენდუკიძე ხა შენ შეიძლება გიყვარს და გიყვარდეს მეთქი ხა შენი საქმეა მეთქი ხალხს არ უყვარს მეთქი და თუ გინდა გიყვარდეს მაგრამ ჯიბეში ყავდეს მეთქი მასდამის მინისტრი რა თქმა იყოს მეთქი და ქუაში დაუძდა იქ შესაძლებლა და რომ ჯიბეში ჩაიშვა ხო მინისტრობიდან ჩამოაშორა ხა ხოდა რა შეიძლება ბუჯანაძეს ნუ Bujanadzistan Shekhvedradze wrote Bujanadzistan Shekhvedradze Shekhvedradze Nu, miveci ceva Davici, Shekhvedradze, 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 Shekhvedradze Tema surcie Rom, tu undo da politikuri reabilitatsia Mis, Shekhvedradze storik za politikuri reabilitatsia Sikhnebo da ishru, misi meugri chamusulego Da, cikheshi chamuzdarego, rodesac მისი არა მისი მეუღლის გამო, არა მის გამო, მაგრამ როდესაც სამესი კაცი სულიერ ბუდანაშაულო, იმიტომ რომ პოლიტიკურ პროცესში იღებდა მონაწილეობას, ბუდანთებული ციხეში იჯდა და მისი მეუღლე ამის ევროპაში იყო, მისი მეუღლე რომელიც ამ ორგანიზებაში მონაწილეობას, ეს იყო ცუდი ტონი და ძალიან ცუდად გამოიყურებოდა სულიერ ხო? Nu tot urcie, ro politica ძალიან კაცრი საქმეა მეთქი და ჩამოვიდეს მეთქი. Და ჩაჯდეს ციხეში თვითონაც და ეს არის შენი პოლიტიკური რეაბილიტაციის უნივერსალური საშუალება მეთქი. მაშინ ეს ნაბიჯი ნუ სხვა სხვა მიზეზების გამო ვერ გადადგეს. შენმა მათ ობიექტური მიზეზებიც ჰქონდა, არ მინდა გავამკვირო, მაგრამ ფაქტია რომ მე ესე ვფიქრობდი, მე ეს ფიში ვუთხარი, არისო მისთვის ესა თქო სასიამოვნო მოსასმენი. Мы 23 мазрзева, ро им моментისათვის რა უნდა ექნათ იმ ადრესთვის, ხო, ბოლოს ვებსერვისა. ხელშეუხებელი იყო გაგულწილოთ. Ну, ციხეში იჯდებოდი ბიბატონი, რაღაც დრომდე. თუმცა ეს რომ მომხდარიყო, მაშინ დღეს მე მიჩვენება, რომ ბურჯანაძე პოლიტიკაში ბევრად უფრო წინ იქნებოდა, ვიდრე დღეს არის. Asta este de trans revoluție, de ce crește și domnul revoluție. Asta cum era dit Eduard Ceaușescu de prezidentul Petros, a să vedem bile, nu când Padri Patrakat și sunt cel de au ce mai pe. Anu, Sakartvelos și sul 2 miliarde de movațe. Miliarde, miliarde de experți. Da, Olive Gia Pașulis gândit că tot ce. Dar ce e că Ceaușescu a zis, alem banalul iar, dar nu ce disertația zi mușoabă, mere să consultație. საქმიანობას წევები, ხა იქ რაღაც ვილაშავით შევიდე, მასაც კი დაფარებულს რა შევერნაძისთვის რა, მე შევერნაძისთვის არ ვხდები ყოველში განსაკუთრებული დაგებული. ბოლო პერიოდში, როდესაც საზოგადოებრივი აქტივობა დაიწყე, ერთ-ერთ ასოციაციას ხელმძღვანელობდი. შემდგომში მე მონაწილეობდი ვარდების რევოლუციის შტაბის ბაშოვის ეს ეგრეთ წოდებული დაუმორჩილებლობის შტაბი ჩემთან იყო. Literaturii cafe, cum este Cinobili, sunt Sikri Beruda, Telies, Halhi, Costaus Cuchaze, da, sunt literaturii cafe, sunt brandy, sau ce mi-e mai tare de asta, că tu ești. Te pirui literaturii cafe, mega obsceni, mă meliți mere, sunt brandy, se rupe, gata, o să din nou cadă ghidzes. Cadă ghidzes, sahel, din nou spun, da, ce mi-e cu literaturii cafe,
მას შემდეგ რაც რევოლუციის შემდეგ მე გავხდი კინის დირექტორი და ინტერესთა კონფლიქტი იყო ეს ბრენდი ესე ვთქვათ ნინოს ზურეჯანიას მეუღლეს გადავეცილეთ დღემდე ესე ვთქვათ ის ავითარებს ამ ყველაფერს და მოხერხებული მოვახსენოთ დღესაც მეგობრებო ჩვენ ბატრიკატი გაჩვილს რაც შეეხება მე შემჩნეული არ ყოფილა ეს შეცდომა შეცდომა და მეცაც გეტყვით მას შემდეგ რაც ბატრი მიიღო გაუწყვეტილება რომ პოლიტიკას ჩართულიყო ოფიციალურად მე ვუთხარი რომ ის უშვებდა ფატალურ შეცდომას და აი მომენტიდან მე მასთან არ გავაკეთებ ურთიერთობა სამწუხაროდ მე კიდე უნდა ქონოდა მე ხედავდი თუ ის შეიძლებოდა ეს დამთავრებულიყო იმიტომ რომ ბატრი ისეთი ადამიანი, რომელსაც შანსი არ ჰქონდა, მე ამას ვხედავდი თავიდან, მე გავაფრთხი ეს მიზეზებზეც ვესაუბრე, მაგრამ არ დამიჯერა და ნუ ამის შემდეგ ჩვენ პრაქტიკულად გავწყვიტეთ კონტაქტი. ბადრის მიჩევები მე არ ყოფილი ვარ, არანაირი ურთიერთობა მასთან, არც მის ბიზნესთან, არც არაფერი არ ჰქონია, უბრალოდ ჩვენს ჰქონდა ძალიან კარგი ურთიერთობა, ხშირად ხდებოდით. სადილო სადილზე მეპატიჟებოდი ხომ საუბრობდით რაღაცებს ხო მე არანაირი სტატუსი ბადრისთან მიმართებაში არასდროს არ ქონია რატომ ფიქრობდით რომ შანსი არ ქონდა მას იმიტომ ფიქრობ მისი ხასიათიდან გამომდინარე ის იყო აი გაიგვიდოთ აი ბევრად უფრო ქართველი ვიდრე ძალიან ბევრი ესე ვთქვათ ესე თავის ბუნებით ხო ემოციური სულუკი ანუ მაში იყო თითქოს სიმსუბუქე, ზედმეტი სიმსუბუქე პოლიტიკოსისთვის არადამახასიათებელი და პრაგმატული არ ვიცი, მე ფიქრობ, რომ მე არ მინდა ყველა დეტალის გახსნა, იმიტომ რომ იქ მე ისეთ მიზეზებს ვასახელებდი, რაც არ არის აეთერო მაინც და მაინც და მე კლუბში რო ის უკვე ფატალური შეცდომა და ნუ დაახლოებით ხედავდი კიდევ სცენას ახლა დეტალებში ვერ არის მაგრამ მე მას მოგლეთ რომ გითხრა დაუწერე 10 მიზეზი თუ რატომ არ უნდა გაეკეთებინა ეს ხო ძალიან მიიღოს ყველაფერი და ძალიან ძალიან ცუდად ხუში დედამისის იუბილე იყო 80 წლისთავი იყავით პრემიერის იყო სხვათაშორის. ის არ იყო ცუდი ადამიანი ნამდვილად და როდესაც შეფუთვა დაიწყო ის იყო უტანილი. ბადრი მაშინ კი არ მოკვდა, როცა გამოდა. ბადრი მოკლეს აი ამ საზიზღრობით, რაც მასზე აქ ხდებოდა აი ბოლო 3-4 წლის განმავლობაში. ამით სიტყვით მოკლეს ის და არა დაუშვეს ყველაფერს. პოლიტიკაში გამოსებოდა დიდნა ივანიშვილი. თქვენ საზოგადოება მაინც როგორც პრო ეკონომიკის ექსპერტი ისე გიცნობდა. თუმცა დღეს შეფასებებს აკეთებთ თქვენ ყველა საკითხს. პოლიტიკური მეკითხებია პასუხი ხომ? ანუ პოლიტიკა იქნება საგარეო პოლიტიკაში და პოლიტიკა სამართლის საკითხები. არის სოციალურ ქსელებში ასეთი შეფასებები დაახლოებით. ძალიან ყველაფერს წოდნა. კი, ყველაფერს ექსპერტი. ყველაფერს ექსპერტი არის ექსპერტი რომ ეძახია მოკლე რეალიტან ამას და სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ ვთვლი და არ ამბობ ეს ამბიცია, ყველაფერი ვიცი, ხო? მეცაც გეტყვით, რომ რასაც ქვია საერთაშორისო სტანდარტით ექსპერტი, საერთოდ საერთოდ არ არის. და ახლა ზოგჯერ მართლა ექსპერტებს როგორც ხვენია ხოლმე, რომ მეც იგივე წოდებით მომიხსენიებია, ხო? მაგრამ ეს არის საქართველოს ბაზარი, ვერაფერს ვერ იცი. მე იმიტომ კი არ ვასუხობ ამ კითხვებს, უბრალოდ თავისთავად ხდება, ხო, იმდენ ცოტა რესპონდენტები არიან, იმდენ ცოტა ანუ მედიის როლი არის. ხო, იმდენ წირია, რომ მე ჩემზე მედი არასდროს არ გამომწევია და არასდროს არ მეაქტიურია ამ კითხვით, ხო? რომ მეკითხებიან, რომ ესე თვისება მაქვს, მე არ შემიძლია ჟურნალისტ უარი უთხრა და თუ მიჩნევა რამე მოსაზრება ამა თუ იმ თემაზე, ხო? მე პასუხობ აუცილებლად, როცა კითხვა ისმევა. ასე რომ ფუხაშვილის ყოვლის მცოდნეობა ფუხაშვილიდან კი არ გამომდინარეობს. ეს თქვენი ბრალია ყველაფერი, რომ დღეს პრინციპში ვიღაცა ამაზე ხუმრობს, ხო? ნამდვილად არის ყველაფერი, ყველაფერი კი არა, პრინციპში ბევრი რამე ძალიან ცუდად ვიცი და შეცდომასაც ხშირად ვშვებ. ასე რომ როგორ თქვა, ფუხაშვილი ხაჩიძე, ჩეშმარიტი ფუხაშვილი. ხო, ჩეშმარიტი ფუხაშვილი
Arăgese, am necurat urmat, ne-am divert și am zile de Marcius optimizației sectării anunțene, comunicării să anunțene, combinatorului analizis. Te-am întrebat, s-a întâmplat cu universității, matematicii Ganfrit. Te-am întrebat disertația, combinatorul analizii. Da, nu știu, ce-am de gisem muhtarul, te-am întrebat, ce s-a consultat și eu, s-a cum e în băsuiță, unde s-a consultat și eu compania, ce mi ცირე რა თქმა უნდა ძალიან მაშინ ისეთ პერიოდი იყო და მე ნელა ამ საზოგადოებრივ სექტორში შედავიწყე მუშაობა სხვადასხვა საკითხები ენერგეტიკა მე ეს გადავიდა უფრო გაზუგადა ეკონომიკაში რა შეეხება ჩემ უფრო პოლიტიკურ ანუ გადახრას ეს დაიწყო 2005 წლიდან მას შემდეგ 2004 წლიდან მას შემდეგ რაც მე დავწერ გენიზა იმ მარტივიზის გამო რომ მოვიდა ფინიზაში დირექტივა შავი საზღვაო შექმნაზე ის მაშინ საჯაროდ გავაპროტესტე წამოვედი და აქედან იწყება ჩემი უფრო პოლიტიკისკენ გადახდა მე ზურასთანაც მეგობრობ სხვა შეიძლება კონკრეტული კერჩული ახსენეთ მაგრამ ჟურნალისტთანაც ძალიან ახლოს ვიყავ და ჟურნალის დაბუბვის შემდეგ ნუ ეს უკვე რა თქმა უნდა ბევრად უფრო დიდ რაღაცაში გადაიზარდა Am fost la prezi țigniți pe plățările. Rari s-a cătrul. Cronica a înțelepus. În să spui să te urat cu ea, noiembrie de noiembrie. Anu, Rami Gubana, urete samiți lis noiembrie, stidi ime de bidan, urete șuidiți lis noiembrie, rudesați cu la isi ime de etuvașat, taim scura. Anu, bine, zurabjoni ახსენებ და ასე და რომ გითხოთ, პროკურატურა ამბობს, რომ ინტენსიურად მიმდინარეობს გამოძიება და საგულისხმო სიახლეა გამოკვეთილი. თქვენ ხო არ ფლობთ რამე ინფორმაციას და უბრალოდ რომ რამოვის საერთოდ რა არის, ისეთ მე ხედავთ იმისა, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ მე მინისტრების შეფხვევით არ იმყოფებიან პროკურატურის ვითარებაში, ხო? მიუხედავად ამისა, მე ზოგადად მიგაჩნია, რომ ესეთი რანგის პოლიტიკური პრობლემები საფუძვლად როგორც ესე არ იქნება. Ну, в любом случае, полунде симарте შეიძლება ресурсы есть. Ресурсы, რომ მეშლებოდეს რა თქმა უნდა, მაგრამ სოფლიო ისტორია ამას აჩვენებს, რომ ამ რაგის პოლიტიკური პრობლემები როგორც გაიხსნეს, ის არ საჯაროვდება. დღეისათვის მუშაობთ პლანეტის ინსტიტუტის ხელმძღვანელად. გადამის ამ ჩევლად რკინიგზაში, ჩევლად პრემიერ-მინისტრის ჩევლად. Да, я. Да, რა ვქნა ხე? Როგორ ასწრებ? ჯერჯერობით მაქვს ენერგია და რა ვიცი, სანამ შეძლებ, მე მაქვს ბრაუნკრივი ინტერესი. პრემიერის ფრჩევლად ანუ როგორც გავცელდა ინფორმაცია თქვენ ხელფასის გარეშე იმში. რა თქმა უნდა, ნუ ეს იძულებითი ნაბიჯი იყო ალბათ მეხეთ, ხო? ეს ფრჩევლობა იყო ზუსტად აი ხმაურის და ლეგენდის, ესე ვთქვათ, ფაქტიურად მე იძულებით ქართულმა საზოგადოებამ Facebook-მა დამაკარგვინა იძულებით თავისუფლება. ეს არ იყო ჩემი ოცნება, მაგრამ ფაქტიურად იძულებული გავხდით, რომ აი ეს ვაქხანალია რომ შეწყვეტილიყო და ყველა საინტერესო ვინ არის ქუჩაში, რატო ისა, რატო მაგ, რატო მიქმედის, რატო მაგ მოდის. და ფაქტიურად ყველა ჩემი ნაბიჯი კითხვის ნიშნის ქვეშ გაჟდებოდა, ნუ კი ბატონო, აი ამ სტატუსი, ნუ ის შემდეგაც მე მგონი იმას აღარავინ აღარ იკითხავს, რატო მიდის გია ქუჩაში პრემიერ-მინისტრი. Am ჩემი სტატუსი სტატუსი თქვენი რჩევები ანუ რა სფეროს ეხება მხოლოდ ეკონომიკას პოლიტიკას საგარეო ეკონომიკა მე ისეც ამემართულებ ზოგი მუშაობდი გეოპოლიტიკური ფუნქცია მეკითხებით ხო აღმოსავლეთ დასავლეთის შემაერთებელი კვანძი საქართველო ხო არის ძალიან მნიშვნელოვანი კვანძი და მიმართულების განვითარებას ძირითადად ეს არის გარდა ამისა ენერგეტიკული უსაფრთხოების ზოგიერთ ასპექტებს საკადრო პოლიტიკაში მე არასოდეს არ შევსვამ. ჩემს ხოლმე შეგიძლიათ გითხოთ, ვერ ბედავს ჩემთვის რამის თქმას. და არა იმიტომ რომ მე რაღაცა შემიძლია ან არ შემიძლია, არამედ ეს არის ჩემი ცხოვრების პრინციპი, რომ როგორც კი მე შემიძლია რა თქმა უნდა ვიღაცას ვთხოვო, რომ იმას სადმე დანიშნოს და
unda vivaraudo ro sheizdeba uari chver mitkhna kho magram es itsos valdebulebs rogorts ki me vivatsas tkho ro vivatsas sadgas danishnos me im adamianis mivat viro valdebulebas da kritik ab mistami kritikis shezhgudo metsdeba ne kargo tavishutleba sakite gaundinare chem tsolits ki verbedas rom tkhovs ro vivatsas sadgas da shinde kho es es printsipia chem tskhovs ასე რომ ის რომ მე ვიღაცა სადღაც ნიშნავ ის პროკურატურა მე და მე კომპლექტებია თუ მე იქ ისა და თავიდან დაიწყო ყველაფერი ნაცრი შვილისგან ავიღე 100,000 დოლარი რომ მომხდარიყო ქართული ცნების სიაში და დაშა ნაცრი შვილია ჩემი მეგობარი ხო მე მგონი საქართველოში ჯერჯერობით მეგობრებისგან ხუთს არიღებდა ეს იყო პირველი ესე რომ ვთქვათ ეგრეთ წოდებული იქვი რომელიც შეშმოთ გაიცნა იმ პერიოდში. მე ეს გაიზარდა და დღეს უკვე რაღაც ძალიან სასაცილო მასშტაბები მიიღო. ეს შეშტეი თვალები ნაციონალური მოძრაობისგან მესმის ხო, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს როეძებენ რომ მათი უბედურება საიდან მოდის, რატომაც დაასკვნეს რომ ჩემგან მოდის და თავისთავში პრობლემას ვერ ხედავენ, ჩემში ხედავენ რატომ ცეცე ჩულებრიობა. მე მერმის ძალიან ბევრი რომ ჩეველი ყავს და უფრო მეტი ჩეველი ყავს და წინასწარ ჩემო პერიოდში. ანუ ეს ზოგადად ეს სფერო, ეს საქმიანი პარაგრაფი ხდება ის რომ მოგვიყვეთ ეს. არის ესეთ ჩეველი საერთოდ ძალიან ესეთი რაღაცა, ხო? ბიზნესში უკვარს ბევრი ადამიანთან საუბარი გაუწყვეტელებს მიერ და პრინციპში ყველა შეიძლება ზოგადად ჩეველი ეწოდოს. ანუ ხტომები დაძება თუ როგორ? კი, მაგ ის განაცხადებს ყოველთვის იღებს 10-15 კაცთან მოსაუბრები და თვითონაც ერთ-ერთი თანამონაწილეა ყოველთვის. ის არასოდეს არზის იქ როგორც უფროს. აი რო არ იცნობდეთ საფეზე და აი რო დააგვირდეთ როგორ მიდის, ვერ მიხვდებით ვინ არის იმ საუბრის დროს ლიდერი, ხო? მასე აქვს უნიკალური უნარი მოსმენის. ვერიტანს როდესაც ადამიანი ჩუმად ის მაგიდასთან და თვლის რომ ეს ადამიანი არ არის ეფექტური და გამათი და გამაჩი წყდება ხო ყოველთვის რაღაც საკითხები. თუმცა მან თქვა რომ ძალიან მალე დააკომპლექტა თვითონ მინისტრთა კაბინეტი. სადღაც გააცხადებს ის იყო რა თქმა უნდა თვითონ შეგობაში და რაციონალურ სიჭეს ძალიან ადვილად ხო ის არ არის ადამიანი რომელიც თავისი აზრის გატანას ცდილობს. ის უსმენს ყველას და იღებს რაც ყველაზე რაციონალურ გადაწყვეტილებას, შეთანხმებულ გადაწყვეტილებას საგულო ჯამში. რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებას ის იღებს. რა თქმა უნდა, მასაც ყოველთვის აქვს თავისი მოსაზრება. მე იმას კი არ ვამბობ, მაგრამ ის და ის გაკრებო. აქვს თავისი მოსაზრება. და ძალიან საინტერესო პროცესია სხვა შორისაც. როგორც ვიოდო საგულო. ვიჯექით ახლა მე ეს გადაწყვეტილებებს შეგვიძლია საგულერეო. ეხლა მას შემდეგ რაც ისე რჩეველი გაქვთი, ალბათ ჩავერთვები ისე მეტი რაღაცა. ძალათი შემაგდე ჩიგინეს. პოლტრიმის განმავლობაში რამდენიმე თემა წამოიწია, რომელიც თქვენ სახელს უკავშირდება და რომელიც შესაძლებაც საზოგადოებაში გაჩნდა სხვადასხვა აზრი. გულსომ საგაზეთო თემინტერიუმში გაკეთებულ განცხადებას, პირველი ეს ეხება საქართველოს პრეზიდენტის თემას, თქვენ განცხადებას, რომ საქართველოს პრეზიდენტი მისაღებული უნდა იყოს როგორც საქართველოში ისე რუსეთში. ანუ ეს რო გავმართოთ რას გულისხმობთ? რატომ უნდა იყოს? ძალიან მარტივი რაღაცას ვიტყვი. იქ იყო კითხვა ესე დასმული რომ და მეც დავეთანხმე ამას რომ საქართველოს პრეზიდენტი უნდა გახდეს ალბათ თავის ფუნქციებიდან გამომდინარე ერთ-ერთი ძირითადი მომლაპარაკებელი ფიგურა საქართველოს გამთლიანების საქმეში, ხო? რუსეთს მუდმივად ჰქონდა არგუმენტი იმისა რომ რეალური მომლაპარაკებები არ აწარმოებინა საქართველოსთან. და იგივე აფხაზებს და რუსებსაც ეს მიზეზი ჰქონდათ, რომ სააკაშვილს ისინი არ დაელაპარაკებდნენ. აქედან გამომდინარე, უნდა იყოს ადამიანი, პრეზიდენტი, რომელზეც ეს რაღაცას ვერ იტყვია, რაღაც მიზეზით, რომ ჩვენ მას არ დაველაპარაკებთ. ყოველდღე ჰქონდათ. მხედველობაში უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც დაელაპარაკება მეორე მხარე და არ ექნება მიზეზად, არ მოიყვანს რაღაც სხვადასხვა სუბიექტურ არგუმენტებს. ყოველდღე ეს მეტი არაფერი. საუბარი იყო აფხაზებზე, რუსებზე. და რა თქმა უნდა, რუსებიც უნდა ელაპარაკებოდნენ. სააკაშვილთან ურთიერთობა რუსებისთვის ძალიან მარტივი იყო და პრობლემის კონსერვაცია ის ბაზაზე მოხდა, რომ სააკაშვილს არ დაელაპარაკებოდნენ.
ამიტომ უნდა იყოს ისეთი ადამიანი, ვიზეც მათ არ მიეცემათ მიზეზი, რომ ასე ვთქვათ, ტორპედირება მოახდინონ მოლაპარაკებებს. აი ამ კრიტერიუმებში, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ვის მოიაზრებთ? ვალს მე მოვიაზრებ, რა ვიცი, ტორპედირება. Ну, ირაკლი ალასანია, ზუსტად ამ კრიტერიუმს საკმაყოფილებს, მეცაც გეტყვით, რომ აი აფხაზებთან მოლაპარაკებებში მას გარკვეული წარმატებაც ჰქონდა თავის დროზე. Magram, nu, mi-mi ფუნქცია. ირაკლი ალასანია არის ახალგაზრდა ენერგიული ადამიანი. აქტიური მენეჯმენტი და კონდუქტორული მენეჯმენტი და მისი გაყვანა მე ფიქრობ ცოტა ნაადრევია და ირაკლი ცოდოა ესეთი, ესე ვთქვათ, შედარებით ისეთი მდორე ფუნქციის შესრულებისთვის. მე პრეზიდენტად უფრო ოდნავ მაინც ასაკოვანი ადამიანი წარმომიდგენია. ირაკლის ყველაფერი წინა აქვს, ის ახალგაზრდა პერსპექტიული ძალიან ძონიანი პოლიტიკოსია და მას წინ დიდი მოვალეობა აქვს. აუცილებლად უნდა გითხოთ 10 თბილისელის შეკრების შესახებ თქვენი მაესტროსთან. აი შეიძლება პატარა აღიარება გავაკეთო. ხო ეხლა მე სულ სხვა რამე ვიგულისხმე, მაშინ მე ვიგულისხმე, ну, პრინციპში ცდარი, ანუ შემიძლია სულ სხვა მაგალითი მომეყვანა, არასორი მაგალითი მომეყვანა, ამის ყველას ბოდიშს უხდით, ხო? შემიძლია აღიარება სხვებისგან განსხვავებული, თუ რამეშეც თუმას უშვებ. Тоца адамიანურად აბსოლუტურად გასაგებია გასაგები რაღაცას ვამბობდი იყო იმაზე რომ აი ვეპატიჟებოდი ახალგაზრდა გასვე დაუჯდე და უყურათ მე კიდე კიდე სხვაებს მოვიყურებდი მოვიყვადი რამა საყვარელი ძე ზაზაშათირი დაუჯდებოდი და უყურებდი ხო ну თუმცა ეს ძალიან ну გამოიყენეს კი ბატონო შეცდომა დაუში გასაგებია დაუში შეცდომა და აღარ შეიძლება ღირსიც ვარ ну ეხლა ესე მომექცე თუმცა ამასაც ირონიით უყურებ ჩემზე ის თქმა რომ მე რამე ძველი ბიჭი ვარ რაღაცა ნუ ეს ძალიან სასაცილოა მე რომ ამბობთ არაფერი შეხება ეგეთ რაღაცებთან არ მქონია მე ალბათ უფრო კორექტული მაგალითი უნდა მომეყვანა იქო ესეთი საფაცხოვრებო რაღაცეები ეხა თბილისში ისე თბილისს ვახსენებ ხო ხედავთ რა პეში ხდება 500 ისეც ვიღაცა ჩაუჭირს ვიღაცა მიუსიგნალებს ვიღაცა აგინებს რეალურად ხო ესეთი ინციდენტი მასშტაბური არაფერი არ ყოფილა, თუმცა არასასიამოვნო იყო და ჩემს აზრით არც ერთი მხარე არ გამოიყურებოდა მაინც და მაინც კარგად ამ ინციდენტში. მე ერთი რამე ვიცი, რომ ერთი წლის წინ ეს რაღაცა რომ მომხდარიყო, მაშინდელი პოლიციის უფროსი აი მძღოლს ჩატენი და ბაგაჟნიკში გაიყვანდა ქალაქარეთ და მეთქვა უცხოს ცოცხალი გადარჩებოდა თუ არა. აქ იყო უბრალოდ საკუთაცხოვრებო ძიძგილაობა და მეტი არაფერი და ამაზე თუ და ისტორიის თავები არ გვერდა. წმინდა კიხოთ ლაბორატორია 1918 წელს. მე ეს ბავშვები ძალიან მიყვარს საერთოდ და ჯერ მე მახსოვს ამ ბავშვების აქტიურობა, როდესაც თუნდაც წინა საარჩევნო პროცესში არა როგორც პოლიტიკური ის არამედ მოქალაქეობრივი პოზიცია და მე გარკვეულ ნაწილს ამ ბავშვებზე ძალიან კარგი ბავშვები არიან. და ძალიან კარგად განწყობილი, როგორც ინტელექტუალურად ასე მოქალაქეობრივად ძალიან განვითარებული კარგად. მაგრამ მე ნახე სხვა ბავშვები და ანუ ისინიც იქ იყვნენ ალბათ და მე მაინც კარგად დავაკვირდებოდი რეფრეზა. ეხლა ზოგიერთი ქმედება იყო აბსოლუტურად მიუღებელი მათ მხრიდანაც, ხო, მაგანის დაზიანება იქნებოდა თუ ეხლა ეს გარკვეული ნაწილისგან მათ. ლაბორატორი 1918 მე მახსოვს ინტელექტუალების გარკვეულ ჯგუფად, ძალიან საინტერესო ბავშვები და ძალიან კარგად განწყობილი. მე ზოგიერთ ისეთ სახე დავინახე, რომელიც უბრალოდ ვერ წარმომიდგენია, რომ ისინი ამ ორგანიზაციაში არიან. რაც შეეხება პოლიციის ქმედებებს, ეს არის რეალობა, იცით? ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ ერთ დღეში ჩვენ შეგვიძლია პოლიცია მთლიანად შევსო, როგორც ასწავლეს ამ ხელს, ხო? დაახლოებით იმ სტანდარტით იქცევია. ჩვენ ნუ მოვითხოვთ დღეს და ნუ ჩათვლით ისე, რომ ერთ დღეში ეს 50-ის პოლიციელი, რომელიც რაღაცას მიერჩვის თავის, უცხოდ გადაკეთებია, ხო?
ისინი ჩვენი საზოგადოების ნაწილი არიან და მათაც დაჭირდებათ გარკვეული დრო, რომ გახდნენ, ანუ მიიღონ ის ფორმა, რაც ჭირდება იმ საზოგადოებას, საიტად ჩვენ მივდივართ. აქედან გამომდინარე, მათაც ცოტა ესე უნდა მივუდგეთ. იმაზე მეტი არ მოთხოვთ, რაც შეუძლიათ. რაც შეეხება დემონსტრაციებთან დამოკიდებულებას, კიდევ თუ მეორე მათ ასწავლეს, როგორც ასწავლეს, ისე გააკეთეს. თავიდან მათთვის ჯერ არავინ არ უსწავლია, არავის არ უსწავლია. მე მინდა ეხლა შეიძლება სამეფო სამეშოს მივცა ისეთი რეკომენდაცია, რომ ეს ადამიანები მანიფესტანტებთან ურთიერთობაზე თავიდან დაატრენინგონ. ანუ ახალი სტანდარტი დაატრენინგონ, თუ როგორ უნდა იქცეოდნენ ისინი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ხო ტაქტიკური მოქმედებებია. მათ ასწავლეს, რომ უკვე უნდა დაეჭიროდნენ ჩატენო მანქანაში. ესე ისწავლეს თავის დროზე და ესე იქცევიან. და ვასწავლოთ ეხლა სხვანაირად, როგორც გვინდა, რომ ისინი ექცეოდნენ საზოგადოებას, ამაში ინდება დრო. დანიდნობა.